შეგვხედლიათ Google Chrome-ში შესვლისას სხვადასხვა რეკლამები, მით უმეტეს რომელიც თქვენ არ გაინტერესებს და არც არასდროს დაგაინტერესებთ. ან და სულაც პორნო საიტების რეკლამები, რომელიც დავირუსებულია. მოდით წავშალოთ ეს რეკლამები და გავაქროთ ჩვენი ბრაუზერიდან. ამისათვის გავაკეთოთ შემდეგი. იქამდე კი ჩემი თხოვნა იქნება დამილაიქოთ ვიდეო, გამოიწეროთ ჩემი TikTok და YouTube არხი. YouTube არხი ნაჩვენებია ჩემი TikTok-ის ბიოში. შევდივართ ნასტროიკებში. და აქვე Wi-Fi, Bluetooth ამას ვხსნით, ანუ სადაც Wi-Fi და Bluetooth დაკავშირება არის. სკროლავთ დაბლა და другие настройки. შევდივართ აქ. შეგახსენებთ, რომ ამ პარამეტრებს ვაკეთებ Samsung-ზე. სხვა ტელეფონში შეიძლება სხვანაირად იყოს. ნახეთ, პერსონალნი DNS სერვერ AdGuard com. ამას აქ შევდივართ. თქვენთან შეიძლება იყოს გათიშული ან სხვა DNS-ი მითითებული. აქ ნახეთ. აგერ, ანუ რედაქტორში არის ჩაწერილი DNS AdGuard.com. კარგად დააკვირდით როგორ წერია და ანალოგიურად ჩაწერეთ თქვენც. ამის შემდეგ აღარ შეგაწუხებთ ასეთი უაზრო რეკლამები, ანუ უსარგებლო. მადლობა ყურადღებისთვის, გთხოვთ დამილაიქოთ ვიდეო, გამოიწეროთ არხი.